თქვენარი ადამიანები ალბათ საუკუნეში ერთი იბადება. თქვენ თუ წარმოიდგენდით ამას ბავშვობაში, რომ ჩემპიონი გახდებოდით თქვენი საქმის პროფესიონალი ასე? ჩემპიონი, ხო? კი ბატონო. ხო, ჩემპიონი ახლა მე არ ვთვლი თავს, რომ მე ვარ ჩემპიონი. ახლა ხალხმა თუ მაღიარებს და მაღიარა, ეგ სხვა რამეა. მაგრამ ეცეთ რა ცეკვა ქართული არის იმდენად რთული შესასრულებელი. აი ამ ცეკვაში დევს აი რაღაც დიდი შინაარსი. ცეკვა ქართულში ჩანს ქართველი კაცის სიდარბა ისლე. პოემა რა, სიყვარულის პოემა. იმდენად შრომოვდი, რომ რამიშვილი ქალბატონი ნინო ილიკოს ეუბნებს, ჭლეკი დაემართება, გააგდეთ დარბაზიდან, იმიტომ რომ მე ვრჩებოდი და ვარდიშობდი და ვარდიშობ და იატაკი, სადაც მე უსმევდი, ის მომითხარა რა. და მე რომ მოდიოდნენ ბავშვები, ვისწავლობდა იქა, აჩვენებდნენ აქ ფრიდონ სულაბერიძე უსმევდა. იცით რა, მე ჩემ თავს ვადარებდი, გმირებს, ქართველ გმირებს. აი ვინც იყვნენ, ო ესა ვარ ისა კულიში. და მე მართლაც მე მგონა რომ ისა გავდიოდი. ისეთ სასიხარულო იყო, რომ მაყურებელი როგორ ხვდებოდა, აი მაყურებელი ტაშით ხვდებოდა. ერთხელ ჩაიკოვსკის დარბაზში ვიცეკვეთ მე და იამზე დოლაბერიძემ და ხუთჯერ მოწყდა ცეკვა ქართულში, მოსკოვში, ტაში, ხუთჯერ. ეხა ნახსენეთ, გმირებიო და მანამდე არ არსებობდა ფრიდონ სულაბერიძე და თქვენთვის ვინ იყო ეტალონი ნებისმიერი ცეკვის შესრულების დროს? ისიც რომ მაინც ითვლება ილიკო სუხიშვილი. ძალიან ბევრი წოდებები გაქვთ ბატონო ფრიდონ და ერთ-ერთი მე მგონი ყველაზე მეტად კიდევ რაც გამოგარჩევთ, თქვენ პატრიარქის კურთხევითაც მოგენიჭათ კიდევ დამატებითი წოდება და თქვენი და პატრიარქის ლოცვა კურთხევით მე ვარ ქართული ცეკვის უბადლო შემსრულებელი. თქვენ როგორი ურთიერთობა ქონდათ პატრიარქთან და როგორ შეიძლება, როგორი ურთიერთობა კი არა, პატრიარქი მიყვარს, პატრიარქზე ლოცულობ, მინდა რომ იყოს ჯანმრთელი, იყოს კარგად ფილარმონიის საკონცერტო დარბაზში. კონცერტზე რა მომივიდა, იცი, ძველ თბილისის სურათებს ვცეკვავდი და ეს ფეხი ჩამი გამიშავდა ეს ფეხი. დიახ. მივედი და პატრიარქმა ისე დამლოცა, ისე მომეფერა, ისეთი სითბო, ისე როგორი სითბო კონდა, რო დაჯდებოდი და რო დაგიწყებდა ლაპარაკს, ეს იყო რაღაც უფალს ელაპარაკები რა, ესე ულამაზესი პიროვნება, ულამაზესი გარეგნობის. ექიმთან არ მისულვარ, ისე მომირჩა. უი რასა. ექიმთან არ მისულვარ, ეს ფეხი შუშავ, კი ვერ ჯდებოდი, აი პირდაპირ, ხო და ისე მომირჩა, რო არ მისულვარ, ექიმთან პატრიარქის ლოცვამ. ლოცვამ მიშველა რა. ბატონ ფრიდონ, მიუხედავად ბევრი წარმატებისა, ჰქონდათ რა თქმა უნდა ბევრი ტკივილიც იყო თქვენს ცხოვრებაში და ბევრი სირთულეც იყო და აი დღევანდელი გადასახედიდან როგორ შეაფასებდით თქვენს ცხოვრებას რამდენიმე სიტყვით? ოცნებობდი მომხოდრილიყავი სუხიშვილის ანსავში. დიახ. რო შევედი დარბაზში, მახსოვს როცა გამშინჯეს ილიკო სუხიშვილმა, ერთი წრე შემოუარე ცეკვა ქართა, ესეთი მანერა ქონდა, სტოპ და ორი ხელს აწერდა, მიღებული ხარ შვილო ანსავში. დიახ. აა სხვა რამე არ გამიკეთები, შემოუარე მარტო ცეკვა ქართულ და დამთავრდა და მიმიღეს. ჩემთვის იცი რა არის ყველაზე დიდი ჯილდო? აი რომ მივდივარ ქუჩაში, რომ აჩერებენ და რომ მეფერებიან და ბატონო ფრიდონ დიდხანს სიცოცხლე ჯანმრთელად იყავი, ხალხის სიყვარული არის ყველაზე დიდი ჯილდო, ყველაზე დიდი წოდება. ჩემპიონობა ადვილი არ არის, ჩემპიონი უნდა ჩემპიონი იყოს. ყველაფერს მივახცია, ყველაფერზე ყმაყოფილი ვარ, ყველაფერი და რაც ვერ მივახცია და ისა, აი ჩემ შვილი მყავს ფრიდონი სულაბერიძე, ის გააგრძელებს და ძალიან კარგად ცეკვა ქართულს. მაჯობოს რა ახლა იმან, მე მგონი უკვე ჯობნის, მაგრამ ნაყოთ კიდევ. შეიძლება ითქვას, რომ ქართული ცეკვის სიყვარულმა თქვენ სხვა პრობლემები დაგაძლევინათ ცხოვრებაში და აი ამან გადაგარჩინათ? იცით რა, მე ისეთი პრობლემა მქონდა, რომ ეს ალბათ ყველამ ისეს თელმა საქართველომ და ჩემთვის იყო ძალიან რთული ამ ნაბიჯის გადადგმა, რომ მე კიდე მეცეკვა და რაღაცა და აი რა ვიცი, ამდენად მიყვარდა ეს ქართული ცეკვა, იმდენად შეყვარებული ვიყავი, რომ ნელ-ნელა ისე მივაპარე ქართულ ცეკვას და ისე გავაგრძელა ჩემი შრომა. საზოგადოება მიცის, რა თქმა უნდა, თქვენ ვაჟი ყავთ გარდაცვლილი და აი ამის მერე რამდენ ხანში შეძელით ისე სცენაზე დათქო. იცით რა, ძალიან რთული ის იყო რა. მე ახლა
აღარ ვიცი ამდე ხანში როგორ რაღაცა, მაგრამ იყო ჩემთვის ურთულესი ამის დაძლევა და ისე დაწყება ამ საქმის, იმიტომ რომ ცეკვა სხვა რამე არა, უნდა იყოს კარკასიაძე, ხარ შეიძლება შემოხვიდე და იყო მოგოშული და აღბრემილი, ხო ალბათ რაღაცემო დამაძლევინა რა, სიყვარულმა, სიყვარულმა. ჯანმრთელობას და წარმატებას. დიდი მადლობა, დიდი მადლობა, მადლობა.